საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ბიძინა ევანიშვილისა და ქართული ოცნების მხრიდან ქვეყანაში კანონისა და დემოკრატიის დასუსტების მცდელობაზე საუბრობს. Როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე მეკას ზღულაძემ დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა, სახელმწიფოს ამოსავალი პრინციპების შერყევის უფლება ქვეყანაში არც ერთ პიროვნებას ან პოლიტიკურ პარტიას არ მიეცემა. ზღულაძის განცხადებით სამწუხაროა, რომ ბიძინა ევანიშვილი და პარტია ქართული ოცნება ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას და მუდმივად მიზანმიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში, აცხადებს ეკატერინე ზღულაძე. Საპარლამენტო არჩევნები ახლოვდება. Საქართველოში ისევე როგორც ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში არსებობს კანონი, რომ არ იქნას დაშვებული ამომრჩევლის მოსყიდვა ან არჩევნების ნებისმიერი სხვა გზით გაყალბების ცდელობ. ბოლო თვეების განმავლობაში ამ კანონის უგულველყოფის და ამომრჩევლის მოსყიდვის ცდელობის ძალიან შემაშფოთებელი ფაქტების წინაშე დავდგით. Ჩვენ არ მივცემთ უფლებას არც ერთ პიროვნებას, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას შეარყიოს საქართველოს სახელმწიფოს ეს ამოსავალი პრინციპები. Და ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და პარტია ქართული ოცნება, როგორც ჩანს, ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას და მუდმივად მიზან მიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში. მაგალითად, საპატრულო პოლიციის მეტროპოლიტენის სამსახურის თანამშრომლების თემის გუშინდელი პოლიტიკური ანგაჟირების ცდელობა ავიღოთ. ძალიან მარტივი რამე მოხდა. საქართველოს პოლიციის სხვადასხვა ქვედანაყოფებში მუდმივად, ყოველწლიურად, რეგულარულად მიმდინარეობს გეოგრაფიული და სამსახურეობრივი როტაციის პროცესი. არასოდეს არ დასმულა კითხვის ნიშანი ამ გადაადგილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ცხადია, ამ როტაციების მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლების გადახალისება, ბიუროკრატიული მოდუნების თავიდან აცილება და ეფექტური მუშაობის უზრუნველყოფა.